არ მოგწონს ეს მასწავლებელი, გაიყვანეთ, სხვა მოიყვანეთ, რომ ამან მე რა უნდა მასწავლოს. ბოლო შეტყობინება იყო აბსოლუტურად ზედმეტი. თქოს ყველაფერი უკვე მშვიდობიანად უნდა დასრულებულიყო. ვერ ხვდები, რითი არის ონლაინ გაკვეთილები არარეალური. კი ბატონო, მაშინ ვერ ვითანამშრომლებთ. ურთიერთობის სურვილი შემისრულდება 42 წელი. ტონს დაუკვირდით. ში იქნება ერთი დიდი ნული. რომ აქეთ წახვალ ლომს გადაეყრები, იქით წახვალ კლდეზე გადაიჭიხები. შუაღამისას მომივიდა შეტყობინება ადამიანი, რომელსაც უნდა რომ ნერვები მომიშალოს. ნეტავ Facebook-ს კონტესტ წინათ გწნობა და გვიცავდეს არასასიამოვნო ადამიანებთან ურთიერთობის. გამარჯობათ. მე ვარ დარინა მეტრეველი, ისტორიის ბაკალავრი და კლასიკური ფილოლოგიის მაგისტრი. ამჟამად ისტორიის რეპეტიტორი. ჩემი საკონტაქტო ინფორმაცია მითითებული იქნება ამ ვიდეოს აღწერაში ანუ დესკრიფშენში. და ეს არის ახალი რუბრიკა ჩემს არხზე, არამკითხე მოამბეების კოლექცია. ვის ჩემს ვიდეოებს თვალს ადევნებს, მან უკვე იცის, რომ მე მაქვს Facebook გვერდი კანცელარია ტრუას ცხენი, რომელიც არ არის არანაირი საკანცელარიო ნივთების მაღაზია, როგორც ბევრს გონია. ეს არის უბრალოდ Facebook გვერდი, რომელიც გთავაზობთ შემდეგ მომსახურებებს: ტექსტების ბეჭდვა, რედაქტირება, თარგმნა ინგლისურიდან და რუსულიდან და პირიქით, პრეზენტაციების მომზადება, სხვადასხვა შინაარსის ტექსტების შედგენა, იქნება ეს სამეცნიერო თუ მხატვრული და ასე შემდეგ. და ამ გვერდის ლინკს ვტოვებდი ხოლმე ვიდეოების აღწერაში, ანუ დესკრიფშენში. რაც ფიქრობ, რომ არ იყოს სწორი ნაბიჯი, იმიტომ რომ ყოველთვის, როდესაც შეტყობინება მომდის ხოლმე ამ გვერდზე, მგონია რომ არის რაღაც ახალი შეკვეთა, მაგრამ დავხედავ და აღმოჩნდება ხოლმე, რომ არის უბრალოდ ადამიანი, რომელსაც უნდა რომ ნერვები მომიშალოს. ამ ბოლოს ასე აღმოჩნდება ხოლმე, რომ ნერვები მომიშალა. რამდენიმე დღის წინ, შუაღამისას მომივიდა შეტყობინება, რომელმაც შთამაგონა ამ რუბრიკის შექმნა. ამდენთან წავიკითხავ მიმოწერას და გავარჩევ. როგორ დავწერო ესე მასწავლით? არ მქონია შეხება არასდროს. თქვენ ვიდეოს უყურე და გადაწყვიტე მოგმართოთ. ესეს წერას მასწავლით არის ისეთი შეკითხვა, რომელზეც არის მხოლოდ ორი პასუხი. კი ან არა. ანუ ფორმულირება ისეთია, კითხვის, რომ არის მხოლოდ ორი პასუხი. კი ან არა. რაც იმას ნიშნავს, რომ აქეთ წახვალ ლომს გადაეყრები, იქით წახვალ კლდეზე გადაიჭიხები. იზოლებული ხარ, რომ თავად მოიფიქრო ბოლომდე ეს კითხვა და გაუკეთო შენებური ინტერპრეტაცია და აქედან გამომდინარე გასცე პასუხი. მეორეც ეს შეიძლება იყოს უბრალოდ უფასო მომსახურების მსურველი, რომელიც გამოწმებს და თუ პასუხებ კი შემიძლია რომ გასწავლო, მერე უკვე მოგერიდება შენი სიტყვების უკან წაღება. და თუ უპასუხებ პირდაპირ არას, მაშინ შეიძლება დაკარგო საქმეის შემოთავაზება. ამიტომ გადავწყვიტე მეპასუხა ნეიტრალურად. შევთავაზე, რომ მე მაქვს ამ თემაზე გადაღებული რამდენიმე ვიდეო და შეგიძლიათ უყუროთ და ასე დაეუფლოთ ესეს წერას. და ასევე მაქვს 11 ესე აბიტურიენტებისათვის, რომელსაც შეგიძლიათ რომ მოусმინოთ და აქედან გამოიტანოთ დასკვნა, როგორ იწერება ეს. მას შემდეგ, რაც ეს ეტაპი გავიარე, მოდის უფრო დაწვრილებითი ინფორმაცია. ვფიქრობ, რომ მე საჭიროება ცოცხალი დახმარება, ალბათ რამდენიმე საათი. რა თქმა უნდა, შესაბამისი მომსახურების ანაზღაურებით. მე სამხედრო ვარ, მოხდა ისე, რომ სამხედრო განათლების ბოლო ეტაპზე ესეს წერის მეტი ერთ-ერთ მოდულში სხვა არაფერია. სავარაუდოდ, რამდენიმე საათი დამჭირდება, იცით რა თემაა? ანუ ადამიანს თავიდანვე წარმოდგენილი აქვს, რომ რამდენიმე საათში გაიგებს, როგორ იწერება ესე, დაეუფლება ნიუანსებს. და თუ შენ ვერ ჩაუსვამ ამ რამდენიმე საათში ამ პროგრამას, ან ვერ დაინახავს შედეგს, მაშინ უნდა გაიქცე, იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევებში აღმოჩნდები გაუფასურებული, როგორც რაიმეს მცოდნე ადამიანი და პიროვნება. ანუ ამ ადამიანის თვალში იქნება ერთი დიდი ნული. და რადგან ჯერ არ ვიცოდი, რომელ ასაკობრივ კატეგორიას განეკუთვნებოდა და რამდენიმე საათისთვის არც მის სახლში არ მინდოდა სიარული, არც ჩემს სახლში და არც სადმე ნეიტრალურ ტერიტორიაზე, შევთავაზე ონლაინ ურთიერთობა. მხოლოდ ესე თუ გჭირდება, შემიძლია შემოგთავაზოთ ასეთი რამ. მე გაძლევ რამე თემას, გიწერ გეგმას, როგორ უნდა დაწერო, შენ მიწერ, მიგზანი იმეილზე, მე გიმოწმებ ყველა კუთხით, სტილისტური, გრამატიკული და აზრობრივი. და მისი პასუხი. და მერე, ტონს დაუკვირდით. და მერე, ამ დროს მე ცოტათი გავღიზიანდი და იგივე ტონით ვუპასუხე რომ. და მერე, დაგივარჯიშდებათ გონება და როდესაც გამოცდაზე მიხვალთ, სწრაფად შეძლებთ მობილიზებას. მადლობა არ მაწყობს. 42 წლის ვარ და SMS-ები, მეილები და ასე სწავლა რაღაც ლოკალურ საკითხებზე გაცნობის მიზნით შემიძლია. ძველი გვარდია ვართ. არი ფიქრობთ, რომ მე რამე საწინააღმდეგო მაქვს 42 წლის ადამიანების? ამ ფიქრობ, რომ ადამიანი საერთოდ 42 წლის არ უნდა იყოს, ეს დიდი ნაკლია.
მეც თუ ღმერთ მამაცოც ხლა შემისრულდება 42 წელი 60-ის, 80-ის და 90-ის იმედია, მაგრამ ამ ინფორმაციამ უფრო მეტად დამაკარგვინა ურთიერთობის სურვილი, რადგანაც თვითონ ვიაღნიშნა, რომ ძველ სკოლას მიეკუთვნებოდა და რადგან მე არ მივეკუთვნები ამ ძველ სკოლას, თან არც ვიცი რას რა იგულისხმებოდა ამ შემთხვევაში ძველ სკოლაში. ვიფიქრე, რომ მას ეკნებოდა უკვე ხან მათ გამჯდარი სტერეოტიპები სწავლასთან დაკავშირებით, ადამიანთა ურთიერთობების შესახებ და ასევე მათ შორის იერარქიის შესახებ. რასთან ჭიდილის მე არ მინდოდა თუნდაც რამდენიმე საათით. თან ჩვენთვის გასაგებია, რომ ადამიანს არ შეუძლია ონლაინ რეჟიმში სწავლა, Skype-ით სწავლა, Messenger-ში სწავლა. ვერ აღიქვას უბრალოდ ასე ინფორმაციას, ხომ ეს სრულიად ნორმალურია. ასეთი რამ შეიძლება ახასიათებდეს როგორც სკოლის მოსწავლეს, ისე 40 წლის ადამიანს. და არც დამიწყია მისი გადარწმუნება ამაში და იმის თაგონება, რომ გინდა თუ არა უნდა შეგეძლოს ონლაინ ინფორმაციის ათვისება. მის მიერ მოწოდებული ინფორმაციიდან გამომდინარე უკვე მივხვდი, რომ მე ვერ ვასწავლი ამ ადამიანს და დანარჩენი უბრალოდ მე აღარ მიხება. და უპასუხა შემდეგნაირად: კი ბატონო, მაშინ ვერ ვითანამშრომლებთ. არც შეიძლება, ეს უხეშად არის ნათქვამი და შემეძლო რომ სხვანაირად მეპასუხა, მაგალითად ასე: ბოდიში მე ვერ ჩაგიტარებთ თქვენ გაკვეთილებს. ან ბოდიში თქვენ არ ხართ აბიტურიენტი, მე კი მხოლოდ აბიტურიენტებს ვასწავლი. მაგრამ ანუ ამ კონკრეტულ პასუხში არ ვიცი რამ გააღიზიანა, მაგრამ შემდგომ მის შეტყობინებებში ჩანს, რომ გაღიზიანდა ამის შემდეგ. იქნებ მიმასწავლოთ, ვინაა ჩემნაირი კატეგორიით დაინტერესებული. რა ვერ ვითანამშრომლოთ, ეს ონლაინ გაკვეთილები იგივეა, რაც ფეხბურთი ითამაშო PlayStation-ზე. რაც შეეხება SSCR-ის ონლაინ სწავლებისა და ფეხბურთის PlayStation-ზე თამაშის შედარებას. მგონი ეს ორი რაღაც არ არის ერთი და იგივე და მათი ერთმანეთთან შედარება არ შეიძლება, რადგანაც ფეხბურთი არის ფიზიკური პროცესი. PlayStation-ზე როდესაც თამაშობთ ფეხბურთს, ჩართულია მხოლოდ გონება და ჩვენი თითები. ალბათ ხომ არ ვიცი არასოდეს არ მითამაში. ონლაინ თამაშის მთავარი მახასიათებელი არის ის, რომ ჩართულია მხოლოდ გონება, შენ გონებრივად ხარ ამაში ჩართული, ფიზიკურად არ ხარ ჩართული. ხოლო ეს წერა არის თავიდანვე გონებრივი პროცესი. თუ კი ადამიანს არ შეუძლია გონების მოკრება, მაშინ როდესაც წინ უზის მასწავლებელი რეალურად, ის ვერც ონლაინ რეჟიმში ვერ მოიკრებს ამ გონებას. თუ კი ადამიანს თავიდანვე არ უნდა, რომ თავს ძალა დაატანოს და აიძულოს თავისი გონება, რომ გამოიმუშაოს რაღაც იდეები, რა განსხვავებაა ახლა Skype-ით ურთიერთობ შემასწავლებელთან თუ წინ გიზის? უბრალოდ როდესაც წინ გიზის და არ გინდა ეს სამუშაო თვითონ ჩაატარო და ყველაფერს ელოდები მასწავლებლისგან, ეს უფრო მეტ უხერხულებას ბადებს, ვიდრე Skype-ში გაკვეთილები, ხომ? გარდა ამისა, როდესაც Skype-ით ურთიერთობენ ადამიანები ან Messenger-თან ნებისმიერი სხვა Messenger-ის სახეობით, არ იკარგება ზედმეტი დრო. თქვენ არ გეკარგებათ მომზადების დრო, რომ გარეთ უნდა გახვიდეთ და არ გეკარგებათ არც ტრანსპორტზე დასახარჯი ფული. და პირიქით, ვინსაც შეუძლია, რომ მობილიზება მოახდინოს ონლაინ რეჟიმში, ონლაინ გაკვეთილები არის მისთვის გაცილებით უკეთესი ვიდრე რეალურ დროში და სივრცეში განხორციელებული გაკვეთილები. გარდა ამისა, ვერ ხვდები, რითი არის ონლაინ გაკვეთილები არარეალური. ეს ხომ რეალობის ნაწილია და რეალურად მიმდინარეობს რაღაც პროცესი. რაც თავარია, მიმდინარეობს გონებრივი პროცესი, რაც იქნებოდა როგორც კლასში ან სადმე ოთახში, ისე Skype-ში ორ ადამიანს შორის ან მეტ ადამიანებს შორის. ამის თხოვნაზე, რომ მიმეცა რამე რეკომენდაცია სხვა მასწავლებელთან დაკავშირებით, უპასუხი ასე: საიტზე SSG, ანუ სიტყვა და საქმე, მოძებნეთ ქართულის მასწავლებლები, რომლებიც ლაივში ჩაგიტარებენ გაკვეთილებს. და რასწერს? რა ქართული სამხედრო თემაზე მაქვს ესე დასაწერი? კარგით, არ შეგაწუხებთ, მადლობა ყურადღებისთვის. მე თითქოს ყველაფერი უკვე მშვიდობიანად უნდა დასრულებულიყო. და რა არის ამ ყველაფერში კიდევ საინტერესო? გასაგებია, რომ ადამიანს არასდროს არ ქონია ესესთან შეხება და არ იცის, რომ ესე არის მწიგნობრული სტილის რაღაც განხრა, რომელსაც აქვს ერთხელ და სამუდამოდ ჩამოყალიბებული სტრუქტურა. მიუხედავად იმისა, წერთ სამხედრო თემაზე თუ რამე მწვავე სოციალურ საკითხზე, მოდაზე წერტ თუ კულინარიაზე, ნებისმიერ საკითხზე დაწერილ ესეს ექნება ერთი და იგივე სტრუქტურა. სამი მსხვილი ბლოკი, შესავალი, ძირითადი ნაწილი და დასკვნა და ძირითადი ნაწილის შემადგენელი ელემენტები: არგუმენტი, მაგალითი, კონტრარგუმენტი, გაბათილება, დაცვა და ასე შემდეგ. და ამ ელემენტების თანმიმდევრობა.
ეს გასაგებია, იმიტომ რომ ადამიანს სწორედ ამის სწავლა უნდა და ამიტომ მომმართავს. მაგრამ რა არის გაუგებარი? თუ კი თავიდანვე ფიქრობ, რომ ესე სამხედრო თემაზე და ქართულის მასწავლებელი, რომელიც ასწავლის როგორ წერო ესე, ეს ორი სრულიად განსხვავებული სფეროებია. მაშინ რატომ მიმართავ ადამიანს, რომლის არსებობის შესახებაც გაიგე YouTube ვიდეოს საშუალებით, სადაც ის არანაირად არ მიანიშნებდა იმაზე, რომ ერკვეოდა სამხედრო საკითხებში. თუ იცი როგორ წერო ესე, დაწერ ნებისმიერ საკითხზე. დაწერო რამე კონკრეტულ საკითხზე, უნდა გქონდეს ამ საკითხთან დაკავშირებით თეორიული და ფაქტობრივი ან პრაქტიკული ცოდნა. რასაც მე ვიდეოში სახელად როგორ წეროთ ესე სწრაფად და ხარისხიანად, არანაირად არ ვამჟღავნებდი სამხედრო საკითხებთან მიმართებით. თოფის ორი მოდელის გარჩევაც არ შემიძლია ერთმანეთისგან, ანუ ჩემთვის ყველა თოფი არის უბრალოდ თოფი და ვერ ვარჩევ ერთმანეთისგან ვერც ტანკის სხვადასხვა სახეობებს, რადგანაც არ ვარ სამხედრო ისტორიკოსი. ავტომატი პირველად ხელში მეჭირა კონკურს ალიანტეში, სადაც მეგობართან ერთად ვიღებდი მონაწილეობას და იქ ერთ-ერთი საველე თამაშის დროს მიზანში გვასროლინეს, საიდანაც მე ვერც ერთი ტყვია ვერ მოვარტყი თავის ადგილას სუსტი მხედველობის გამო. და იმედი მაქვს, რომ არასდროს აღარ მომიწევს იარაღთან ურთიერთობა მისი პირდაპირი დანიშნულებით, ისევ და ისევ ჩვენი სამხედროების წყალობით. და აქვე მინდა, რომ ჩემი პატივისცემა გამოხატო მათ მიმართ. თუ კი ყველა წინამდებარე შეტყობინება ასე თუ ისე ჯდებოდა ზრდილობის ფარგლებში, ბოლო შეტყობინება იყო აბსოლუტურად ზედმეტი. მას შემდეგ, რაც დავემშვიდობეთ ერთმანეთს და ვთქვით ნახვამდის, მან მაინც ვერ შეიკავა თავი და მომცა კეთილი რჩება უსასყიდლოდ. ინფორმაციისთვის, ამ კურსზე 80% ჩემნაირია, ანუ ონლაინ გაკვეთილებს და ვიდეო გაკვეთილებს არ აღიარებს. იქნებ მარკეტინგი ამ კუთხით განავითაროთ. ეს ისე ინფორმაციისთვის და მერე ნახვამდის. ეს ისე ინფორმაციისთვის. რადგანაც მე ჩემს ვიდეოებში ასე განვიკითხავ უსარგებლო კრიტიკის მცდელობებს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე თვითონ არ გამკრიტიკები არასდროს არავინ და არ მიყვარს ზოგადად კრიტიკა. არა, პირიქით, მე მაქვს ჩემი იდეალები და ჯერ არ სული წარმოდგენები ამა თუ იმ განყენებულ საკითხზე. მაგალითად, მიმაჩნია, რომ როდესაც ადამიანი მიდის სამხედრო სფეროში, ის უნდა იყოს ზრდასრული როგორც მინიმუმ და არა ისეთი გაბრაზებული მეწრულმანე, როგორც ეს ჩემი თანამოსაუბრე აღმოჩნდა. ფიქრობ, რომ სამხედროები უნდა წარმოადგენდნენ საზოგადოების საუკეთესო ნაწილს გონებრივად, ფიზიკურად და სულიერად. თუმცა რეალობაში სამწუხაროდ ასე არ ხდება. მაგრამ უნდა მიმეწერა ხომ, როგორ უნდა გაიუმჯობესებინა თავისი საქმიანობა მარკეტინგის კუთხით? თქვენ როგორ ფიქრობთ? მე რომ მინდოდეს რამდენიმე საათით მოვამზადო ზრდასრული და ჩამოყალიბებული სტერეოტიპების მქონე ადამიანი, რომელიც გამუდმებით იმის ფიქრში იქნება, რომ ამან მე რა უნდა მასწავლოს და ზემოდან გადმომხედავს თავიდანვე, დავწერდი ამას ჩემს განცხადებაში კონკრეტულად. საერთოდ, როდესაც ვლაპარაკობთ რეპეტიტორის საქმიანობაზე, ეს განსხვავდება სკოლის მასწავლებლის საქმიანობისგან. მაგალითად, როდესაც მასწავლებელი შედის კლასში, ის ვერ გამოხშირავს რომელიღაც მოსწავლეებს და ვერ დატოვებს ზოგიერთს, ხო, რომელიც მას მოწონს. ასევე მოსწავლეებიც ვერ იტყვიან ერთხმად, რომ არ მოგწონს ეს მასწავლებელი, გაიყვანეთ, სხვა მოიყვანეთ, ხო? ხდება ასეც, მაგრამ უმეტეს შემთხვევებში არა. მაგრამ რეპეტიტორს ადამიანი ირჩევს პირველ რიგში იმის მიხედვით, აღიზიანებს თუ არა ეს ადამიანი მას როგორც მეორე ადამიანი. და მხოლოდ შემდეგ უკვე რეპეტიტორის კომპეტენციის მიხედვით. იმიტომ რომ რა აზრი აქვს ძალიან მაგარ სპეციალისტს, თუ კი მასთან ურთიერთობა არ ხსიამოვნებს. რეპეტიტორებიც ასევე იქცევიან, ასევე უდგებიან თავიანთ მოსწავლეებს. ისინი ირჩევენ მათ, ვინც მათ მოსწონთ და ვისთანაც სამუშაოდ არიან მზად. მე მაგალითად მირჩენია მომაკლდეს ის შემოსავალი და სამაგეროდ შემინარჩუნდეს სულიერი სიმშვიდე. როდესაც მოსწავლე თავიდანვე თავისი წარმოდგენებით მიდის მასწავლებელთან და თასთხოვს მას მასწავლე, მაშინ როცა თვითონ თითქოს უფრო უკეთესად იცის როგორ და რა უნდა ასწავლოს მას მასწავლებელმა, ეს ურთიერთობა არ შედგება. თავიდანვე განწირულია. რადგან მოსალოდნელია ძალიან დიდი გაღიზიანება როგორც მოსწავლის, ისე მასწავლებლის მხრიდან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ 40 წლის ადამიანებმა უნდა იპოვნონ მათზე უფროსი მასწავლებლები, რომლებისგანაც მზად იქნებიან, რომ მოისმინონ
შენიშვნები და ისწავლონ რამე. და რატომ არის რომ ასეთი მესიჯები უნდა მომიმიდეს აუცილებლად? ან დღესდასაწყისში, როდესაც გადაწყვეტ რომ უნდა მოვიფიქრო რამე, უნდა დავწერო, ან უნდა გავიდე სადმე და მე მთელი დღე როგორც წესი არის მოშხამული, ან ძილის წინ, რომ ღამე გავათენო იმის ფიქრით, რისი თქმა უნდა და რატომ მითხრეს, რას გულისხმობდნენ და ასე შემდეგ. Тут пикрот, რომ მე საერთოდ არ ვარ მადლობელი იმის, რომ ამხელა ინტერნეტ სივრცეში, სადაც უკვე ძალიან ბევრი ადამიანი აქვეყნებს თავის ვიდეოებს და გვთავაზობს რაღაც პროდუქტს ან მომსახურებას, ადამიანები სწორედ მე მირჩევენ და ფიქრობენ, რომ სწორედ მე ვარ ის, ვინც მათ რამეს ასწავლის, რაიმეთი დაეხმარება. ეს არ არის ასე. მე ძალიან მადლობელი ვარ მათი, ვინც ჩემს ვიდეოებს უყურებს და მეკითხება რამე რჩევას, მაგრამ თუნდაც ვერასდროს ვერ ვეღირსო მოსწავლების იმ რაოდენობას და ისეთ შემოსავალს, რომელიც მე დამაკმაყოფილებდა, ყოველთვის მოვერიდები პრეტენზიულ ადამიანებთან ურთიერთობას, რომლებიც თავიდანვე შენზე კომპეტენტურები არიან და თავიდანვე აქვთ რაღაც წარმოდგენები, როგორმე წარიმართოს სწავლის პროცესი ან რა შედეგი უნდა მიიღონ მათ საბოლოო ჯამში, და თუ კი არ დაემთხვა შედეგი ან პროცესი მათ წარმოდგენებს, ჯობია მოასწრო ბანზე ხელის დაჭერა, მაგრამ სამწუხაროდ რეალობაში არ არის ასეთი ღილაკი. სულეს იყო, რისი თქმაც მინდოდა, გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი და მოიწონოთ ეს ვიდეო თუ კი თანამიგრძნობთ, ან არ მოიწონოთ და უწეროთ დისლაიკი თუ კი არ თანამიგრძნობთ და თუ კი პირად შეურაცხყოფად მიიღეთ ჩემი ნათქვამი. დიდი მადლობა მათ, ვინც უყურა ამ ვიდეოს ბოლომდე და ნახვამდის.